ორი წუთი დაველოდოთ, აბა კიდე სხვებით შემოვედა და დავიწყო. დავიწყოთ ბავშვებო თუ და ხო, კაი, დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. შემდეგ ხუთშაბათს მე გეტყვით პრაქტიკულ ნაწილში რა მაგალითებს მოვიტანთ შუალედურზე. შუალედური ჩატარდება 19 აპრილს, იცით თქვენ, ლექციის დროს, ხო? დროც გამოქვეყნებულია საიტზე. ეხლა მინდა თეორიულ საკითხებს კიდევ ერთხელ მეც გიკარნახეთ, ბატონმა ელიზბარმა ჩაგაწერია, ჩაინიშნა თეორიული საკითხები. Da, რაც შეეხება პრაქტიკულს, ხო? პრაქტიკულ ნაწილს გეტყვით შემდეგ ხუთშაბათს და გავარჯიშებთ კიდევაც. შეკითხვები გაქვთ? ნიკოლოს. ნიკოლოს. არ გესმით ჩემ? გესმით ჩემი ხმა? იახი, ახისმის. ესე იგი ნიკოლოს კამერაც გამორთული აქვს, ხმაც გამორთული აქვს და ეხლა სადღაც დადის იქ ან ყავას ზეძებს ან რაღაცას და ამიტომ არ ესმის ჩვენი ხმა. კარგი, ჩაიწერეთ. პირველი საკითხი ეს არის რაო კრამერის უტოლობა დამტკიცებით. შემდეგი საკითხი გლივენკოს თეორემა დამტკიცებით. შემდეგი საკითხი პარამეტრის ორი ეფექტური შეფასების ტოლობის შესახებ თეორემა დამტკიცებით. პარამეტრის ორი, ვიმეორებ, პარამეტრის ორი ეფექტური შეფასების ტოლობის შესახებ დამტკიცებით. ჩაიწერეთ? დაამტკიცეთ, რომ შემდეგი საკითხი ეს. დაამტკიცეთ, რომ ნორმალური განაწილების მათემატიკური ლოდინი, დაამტკიცეთ, რომ ნორმალური განაწილების მათემატიკური ლოდინი S. უბრალოდ დაამტკიცეთ, რომ ნორმალური განაწილების მათემატიკური ლოდინის ეფექტური შეფასებაა ემპირიული საშუალო. შემდეგი საკითხი დავიწყეთ. ემპირიული კაური რიგის მომენტები განსაზღვრება. ემპირიული კაური რიგის მომენტები განსაზღვრება. შემდეგი საკითხი დასაჯერობის ფუნქციის განსაზღვრება. შემდეგი პარამეტრის შეფასების ეფექტურობა განსაზღვრება. პარამეტრის შეფასების ეფექტურობა განსაზღვრება. შემდეგ განსაზღვრეთ უცნობი პარამეტრის შეფასების
გადაუადგილებადობა, განსაზღვრეთ უცნობი პარამეტრის შეფასების გადაუადგილებადობა. მოიყვანეთ მაგალითი. Შემდეგი განსაზღვრეთ პარამეტრის შეფასების ძალდებულობა, მოიყვანეთ მაგალითი. შემდეგი მოიყვანეთ ბერნულის სქემაში წარმატების ალბათობის ეფექტური შეფასება. მოიყვანეთ ბერნულის სქემაში წარმატების ალბათობის ეფექტური შეფასება. აი ეგ არის თეორიული საკითხი. კარგით, ახლა მაშინ გადავიდეთ დღევანდელ ჩვენს პრაქტიკულ ნაწილზე. უკაცრავად ერთი კითხვა მაქვს. ანუ ცხრილი რაც დაიდო თესეუს საიტზე ჩვენ შუალედურების. იქ წერია რომ მათემატიკურ სტატისტიკაში შუალედური გვაქვს 20-ში. 20 რა თქია სამშაბათი, ხო? ა მე მგონი. ხო, ნუ შეგო მიშენ. ხო, და 19 რო თქვით, მაგიტო გამიკვირდეთ. ნახეთ, გიორგი. 19-ში იწება და ალბათ მე შემეშალა. 20-ში ხო, როცა გაქვთ ლექციის დროს, მაგ დროს ჩაგიტარებთ. კარგი, მადლობა. კარგი. ეხლა გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ პრაქტიკულ ნაწილზე და დღეს გვინდა გაჩვენოთ მაგალითები თუ რაში მდგომარეობს მომენტთა მეთოდი. ანუ ჩვენ ვიცით და წინა ლექციებზე ვაჩვენეთ ის, რომ შერჩევითი მომენტები თეორიული მომენტების ძალდებული შეფასება. რას ნიშნავს ძალდებულობა? ძალდებულობა ნიშნავს იმას, რომ მოცულობის ზრდასთან ერთად შერჩევითი მომენტები უახლოვდება ალბათობით თეორიულ მომენტებს, ანუ გარკვეულად მისი მიახლოება. სწორედ იდეა მდგომარეობს იმაში, თუ ეს უახლოვდება თეორიულ მომენტებს, მაშასადამე თუ ჩვენ გავუტოლებთ თეორიულ მომენტს შერჩევით მომენტს, მაშასადამე მიღებული განტოლების ამოხსნას უცნობი თეტა პარამეტრის მიმართ ეწოდება პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით. თუ აღმოჩნდება, რომ რომელიღაცა თუ რამოდენიმე უცნობი გვაქვს, შესაბამისად გვექნება ორი განტოლება, ორ მომენტს გავუტოლებ, პირველი რიგის მომენტს, მეორე რიგის მომენტს. თუ დაუშვათ რომელიღაცა რიგის მომენტი აღმოჩნდება ნული, მაშინ გადავდივართ შემდეგი რიგს. ანუ იდეა არის აი ეს. და მოდი ვნახოთ ეს პრაქტიკული მაგალითები ამისა ილუსტრაციო, ესიც აუცილებლად შევა. ახლა შევხედოთ, ნახეთ. მაგალითი 1. თქვათ, მოცემულია x1, x2 და ასე შემდეგ xn შერჩევა, რომელიც განაწილებულია გამა განაწილებით და პარამეტრებით α და θ, რომლის სიმკვრივე f(x)-ი ეს არის θ ხარისხად α შეფარდებული გამა α-სთან, x ხარისხად α - 1 და e ხარისხად - θ x-ი, როცა x-ი მეტი ანტოლი 0-ზე და 0 როცა x-ი ნაკლებია 0-ზე. კითხვა არის შემდეგი: ვიპოვოთ მომენტთა მეთოდით ორივე პარამეტრის შეფასება. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ორი უცნობი, ჩვენ გვჭირდება ორი განტოლება და ამისათვის ჩვენ დავწეროთ, მეორე, ამისათვის ჩვენ დავწეროთ პირველი რიგის ანუ თეორიული მომენტი, ანუ საშუალო გატოლებული შერჩევით მომენტს, ეს წერია. მე წერია დისპერსიების გატოლება. ახლა წინა ლექციებიდან ვიცით ჩვენ, რომ
matematicuri lodini, aia am șemtrovitii sididei, aris, alfa gapopili teta ze, o dispersie aris, alfa gapopili teta quadrat. Tu ce n-amat ca utolec, mi vihep ta este origatolec, ori ucnovit, ho, și se va misa alfa zgamov sahab, deci au sa meoreși, elemental origat, dacă ne vedem, tamici de varu teta curiani, aris, x haziani, ho, ca opili, enger x haziani, ca opili aia. Gada hrebis quadrate bisceamze, ta alfa kudiani, esaris x haziani, gamraule bulit, eta kudianze, da utrisam. Magaliti ori. Tkvat mocemulia, x erti, x ori, da se șemdeg, x eni. Șerceva, romelit canazile bulia exponențialurat, parametrit etiga popili tetaze. Ipovet ucnobi parametris tetas, sadac metia 0-ze, shepaseba momenta metodit. Eha pirveli, davzeret eksponentsialuri ganatsilebis simkrive, es aris teta e kharisghat minus teta x, rotsa x metia 0-ze, ra aris amis lodini, es aris integrali 0-dan usasrulobamde, x jer simkrive teta gavida, da am ukanasnel integralshi kide gavaketot natselobiti integreba, chven es araertsal gaguiketebia. Da, și să vă misat, națiilobiti integrevit, tu usau nișnav, x-it, da, deveti au nișnav, da, i-am dat ce n-nați, mi vihetro, dudx, esaris, v, esaris, da, mi vihetro, s-a povăluit, am integralis gamotrui, tertiga copili, teta z, mudris x hanzian, sigre, achidan teta kudiani, teta kudiani, იქნება ერთი გაყოფილი x ხაზიან z. ხო? კარგი. გავიგეთ ეს აბა შეკითხვები ბავშვებო, აკა რა გვაქვს? ბავშვებო? გავიგეთ, კაი, წავედით შემდეგ მაგალითზე. Nicolos, gamochti, Javakhishvili. Nicolos. Nicolos ise varesmis chem. Kar. Raz gavatsqobt. Tkvat mocemulia shercheva x1, x2 da ase shemdeg xn, romelits ganatsilebulia minus theta, theta intervalze tanabrat. Da vipovot momentta metodit utsnobi theta parametris shefaseba. Როგორც ვიცით, თანაბარი განაწილების სიმკვრივეს აქვს ერთი გაყოფილი ინტერვალის სიგრძეზე, ანუ ესაა ერთი გაყოფილი 2 თეტა, სადაც x-ი იცვლება მინუს თეტა და თეტამდე და 0-ის სხვაგან. გამოვთვალოთ პირველი რიგის თეორიული მომენტი, ეს იქნება ax1 არის მინუს თეტადან თეტამდე x1 შეფარდებული 2x-თან dx-ი და შესაბამისად ეს ინტეგრალი გამოვა 0-ის ტოლი, ხო? Da, și să vă amisat, gantoleba rodavțelot nuli udris x hazinas, ma sa mohsna ara, steta smima. Eha tu gadavalt meore rigis, tu gadavalt meore rigis moment ze, matematicuri lodini x erti quadrati, ho, vi meore matematicuri lodini x erti quadrati, sad meore rigis atspis moment ze, miesi kneba ertiga popili ori teta ze, integrali minus teta dan tetam de x quadrati dx-i, ho, ეს იქნება შესაბამისად 2 ჯერ თეტა 0-დან თეტამდე x კვადრატ dx და მივიღებ რომ საბოლოოდ ეს არის თეტა კუბი გაყოფილი 3 თეტაზე, ანუ თეტა კვადრატ მესამედი. გაუტოლოთ ეს ახლა მეორე რიგის შერჩევით მომენტს და თუ გამოვხსნით ამას, მივიღებთ რომ ეს არის ფესვი 3 შეფარდებული n-დან ჯამი x-ი ურების კვადრატების 3. Შემდეგი მაგალითი ვთქვათ, მოცემულია შერჩევა x1, x2 და ასე შემდეგ xn შერჩევიდან, რომელიც განაწილებულია ნორმალურად პარამეტრებით თეტა და სიგმა კვადრატი, სადაც ორივე პარამეტრი სიგმა და თეტა კვადრატი არის უცნობი. ვიპოვოთ მომენტთა მეთოდი თეტა და სიგმა კვადრატის შეფასებები. Ну ჩვენ ვიცით, რომ მათემატიკური ლოდინი x1-ის არის თეტა, ხოლო დისპერსიის განმარტების თანახმად მივიღებთ, რომ x1-ის კვადრატის ლოდინი იქნება სიგმა კვადრატს პლუს თეტა კვადრატი. ამიტომ თუ შესაბამისად გავწერთ ორ განტოლებას, თეტა უდრის x ხაზიანს და აი აქიდან დავწერთ, რომ სიგმა კვადრატი პლუს თეტა კვადრატი უდრის რას?
შესაბამისად მეორე რიგი საწყისი მომენტ შერჩევით, მივიღებთ რას, რომ თეტა კუბიად იქნება ეს, მე სიგმა კვადრატ იქნება ეს სხვაო. ეხლა თუ ჩვენ შევნიშნავთ აი ამის თუ ამის გამარტივება გვინდა ამ გამოსახულების და შევნიშნავთ რომ აი ესეთი ჯამი x y იცვლება ერთმანეთამდე x უდრებს მინუს x ხაზიანის კვადრატი რო გავშალოთ და გავამარტივოთ და შესაბამისად აი ამას გამოვიყენებთ აი ამ სიგმა კვადრატისთვის მივიღებთ რომ საბოლოოდ ეს იქნება s კვადრატი. მაშა სადამე, ესე იგი, თუ ჩვენ გვაქვს ორი უცნობი, ვიყენებთ ორ განტოლებას და შესაბამისად როგორც სისტემას ვხსნით. ვთქვათ მოცემულია x1, x2 და ასე შემდეგ xn შერჩევა, რომელიც განაწილებულია ვიმეორებ, რომელიც განაწილებულია კანონით, რომლის სიმკვრივე არის theta plus 1 x ხარისხად theta, x იცვლება 0-დან theta-მდე და theta მეტია minus 1-ზე და 0-ი სხვაგან. იპოვეთ უცნობი theta პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით და შეისწავლეთ მისი ძალდებულობის საკითხი, ხო? კარგი. ეხლა ვიპოვოთ აი ამ შერჩევის პირველი რიგის თეორიული მომენტი x1, ეს იქნება ინტეგრალი 0-დან 1-მდე theta plus 1 x გამრავლებული x ხარისხად theta dx. ხო? შესაბამისად, თუ ჩვენ გამოვიყენებთ აი აქ ჩასმას, მივიღებთ რას theta plus 1 შეფარდებული theta plus 2. თუ ამას გაუტოლებთ ჩვენ x ხაზიანს, დაგვიჯდება ესეთი რაღაცა, რომ theta ქუდიანი მეორე თეტა კუდიანი იქნება 2x ხაზიანი -1 შეფარდებული 1 -x ხაზიანი. ვინაიდან x ხაზიანი არის თეტას ძალდებულის შეფასება, ამიტომ ეს ნიშნავს რას, რომ თეტა კუდიანი ისრაფის ალბათობით თეტას კენ. კარგი. ეხლა თქვათ მოცემულია x1, x2 და ასე შემდეგ xn შერჩევა, ხო? რომლის განაწილების სიმკვრივეა გამა 2 თეტა შეფარდებული გამა თეტა კვადრატში x ხარისხად თეტა -1 გამრავლებული 1 x ხარისხად თეტა -1 x იცვლება 0-დან 1-მდე და 0-ის სხვაგან. ვიპოვოთ მომენტთა მეთოდით უცნობი თეტა პარამეტრის შეფასება. ვიპოვოთ თეორიული მომენტი x1, რომელიც იქნება გამა 2 თეტა შეფარდებული გამა თეტა კვადრატთან, ეს გავიდა ინტეგრალის ნიშნის გარე და შესაბამისად ჩვენ დაგვრჩა ინტეგრალი 0-დან 1-მდე x ხარისხად თეტა გამრავლებული 1 - x ხარისხად თეტა -1 dx და ეს უკანასკნელი კიდე არის ბეტა ფუნქცია. მაშასადამე თუ გამოვიყენებთ კავშირს ბეტა ფუნქციასა და გამა ფუნქციას შორის, ვიმეორებ თუ გამოვიყენებთ კავშირს ბეტა და გამა ფუნქციას შორის, აი ეს დაიშლება და დაგვიჩნდება ერთიმეორე. ესე იგი, რა მივიღებ? რომ ისევ x1 არ არის დამოკიდებული უცნობ პარამეტრზე და მასთან ადამი განტოლების დაწერას აზრი არ აქვს. ამიტომ უნდა გადავიდეთ შესაბამისად მეორე რიგის მომენტის გამოთვლაზე და თუ მეორე რიგის მომენტსაც გამოვითვლით იგივე პრინციპით, აი ხედავთ აგერ, მივიღებთ რომ თეტა პლუს 1 შეფარდებული 2-ჯერ 2 თეტა პლუს 1 გვექნება. ხო? ეხლა თეტა პლუს 1 შეფარდებული 2-ჯერ 2 თეტა პლუს 1 იქნება 1 გაყოფილი n-ზე ჯამი იცლება 1-მდე x უბრების კვადრატებისა. მამას მარტივი გარდაქმნებით გამოვსახავთ და მივიღებთ რომ თეტა კუდიანი იქნება 1-ს გამოკლებული 2 შეფარდებული n-თან ჯამი x უბრების კვადრატებისა შეფარდებული ამასთან. კარგი, შემდეგი მაგალითი. შემდეგი მაგალითში ჩვენ გვაქვს რა, მოცემულია შერჩევა x1, x2 და ასე შემდეგ xn, რომელსაც აქვს შემდეგი განაწილების სიმკვრივე α, გამრავლებული x ხარისხად α - 1 და შეფარდებული 3 ხარისხად α-ზე და x იცვლება 0-დან 3-მდე და 0-ის სხვაგან. და კითხვა არის ესეთი, იპოვეთ უცნობი α პარამეტრის შეფასება, იპოვეთ უცნობი α პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით. ვიპოვოთ მათემატიკური ლოდინი ისევ თეორიული პირველი რიგის მომენტი და ეს იქნება α შეფარდებული, ვიმეორებ ეს იქნება α შეფარდებული 3 ხარისხად α-სთან
integrali იქნება 0-დან 3-მდე x-ი გამრავლებული სიმკვრივეზე, ხო? Alpha minus 1 dx. Ну, ის რაც არ არის ინტეგრალის ნიშა იმის ცვლადზე გამოკიდებული კატანილი გვაქვს და ჩა ინტეგრალ ქვეშ x ხარისხად alpha მოვიღეთ ინტეგრალი და მივიღეთ 3 alpha შეფარდებული alpha plus 1. Ახლა თუ გავუტოლებთ x ხაზიანს ჩვენი შეფასება, ანუ ამ განტოლების ამოხსნა იქნება x ხაზიანი შეფარდებული 3 minus x ხაზიანთან. Ახლა მოცემულია შერჩევა x1, x2 და ასე შემდეგ xn, რომელსაც გააჩნია შემდეგი განაწილების სიმკვრივე, ხო? აი ეს და გვეკითხებიან იპოვეთ უცნობი პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით, შეისწავლეთ მისი გადაუადგილებლობა და ძალდებულობის საკითხი. კაი, მოდით ჯერ ვიპოვოთ ამისათვის გამოვთვალოთ ჩვენ პირველი რიგის მომენტი ax1, რაც იქნება 1 გაყოფილი გამა ალფასთან ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე x ხარისხად alpha minus 1, e ხარისხად minus x, გამრავლებული x dx. ეხლა რაც დაგვჭა ინტეგრალ ქვეშ, ეს უკვე არის ჩვენი გამა alpha plus 1-ში, ხო? ანუ გამა ფუნქცია, რაც ვიცით. გამა ფუნქციის რეკურენტულ თვისებას თუ გამოვიყენებთ, ეს იქნება alpha ჯერ გამა alpha და დაგვჭა alpha. მაშ სადამე alpha კუდიანი იქნება x ხაზიანია, ეს რო გავუტოლოთ ჩვენ x ხაზიანს. ეხლა ნახოთ რომ არის თუ არა ეს გადაუადგილებადი შეფასება. Tu დავწერთ ამის მათ ლოდინს, რაც არის ეს, გამოვიყენეთ ლოდინისთვისება და დაგვიჭდა alpha. ესე იგი გამოდის რომ x ხაზიანი არის უცნობი alpha შეფასების გადაუადგილებადი შეფასება. ეხლა გამოვიყენოთ ჩებიშევის უტოლობა და ვაჩვენოთ ძალდებულობა. ჩვენ თუ დავწერთ ასეთ უტოლობას, ეს ნაკლები ან x ხაზიანის მოდული მინუს მისი მათ ლოდინი რომ მეტია ანტოლი epsilon-ს, ეს იქნება ნაკლები ანტოლი x ხაზიანის დისპერსია გაყოფილი epsilon კვადრატს. დისპერსია x ხაზიანის, იცით, დისპერსიის თვისების თანახმად იქნება dx ხაზიანი გაყოფილი n-ზე. dx u-ი ეს არის x u-ის კვადრატს, ის ლოდინს გამოკლებული x u-ის კვადრატის ლოდინი, ხო? რატო? აი, იმიტომ რომ x u-ის კვადრატის ლოდინი აღერ გვაქვს დათვლილი. ნახაც ინტეგრალ ქვეშ დაგვიჭდება გამა ფუნქცია alpha plus 2-ში გამოვიყენოთ აქ 2-ჯერ რეკურენტული თვისება, ეს იქნება alpha plus 1 gamma alpha plus 1-ში, მე ეს იქნება alpha ჯერ gamma alpha, gamma alpha-ები წავა და დაჭდა ეს. ანუ ამას მინუს lambda კვადრატი არის, ეს alpha კვადრატი არის alpha. ეხლა თუ ჩვენ დავწერთ, ნახეთ, აი ამას მივიღებთ ესეთ რაღაცას, რაც იმას ნიშნავს, რომ x ხაზიანი მიისწრაფის alpha-სკენ ალბათობით, როცა n მიისწრაფს უსასრულობაში, ანუ არის ძალდებული შეფასება. კაი, ეხლა შემდეგი მაგალითი. გავიგეთ ეს რამე, გაუგებარი თუ არ იმკითხეთ? კარგი. თქვათ, მოცემულია x1, x2 და ასე შემდეგ xn შერჩევა, რომელიც განაწილებულია შემდეგი განაწილების ფუნქციით x ხარისხად ბეტა, x-ი იცვლება 0-დან 1-მდე და ვიპოვოთ უცნობი ბეტა პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით. ვიპოვოთ სიმკვრივე f(x) უდრის ბეტა x ხარისხად ბეტა მინუს 1 0-დან 1-მდე. ახლა კი ვიპოვოთ მათემატიკური ლოდინი, რაც იქნება 0-დან 1-მდე x-ი გამრავლებული ბეტა ჯერ x ხარისხად ბეტა მინუს 1 dx-ი, ბეტა გავიდა და ინტეგრალის სამოღების შემდეგ დაგვიჭდება ბეტა შეფარდებული ბეტა პლუს 1. ახლა თუ ამას x ხაზიანს გაუტოლებთ და ამოხსნით ბეტას მიმართ, შესაბამისად იქნება x ხაზიანი შეფარდებული 1 მინუს x ხაზიანთან. და ბოლო მაგალითი, რაც მაქვს კიდე, განვიხილოთ შერჩევა x1, x2 და ასე შემდეგ xn და აი ამ შერჩევაში თქვათ ესენ იყოს განაწილებული x კვადრატით ერთ თავისუფლების ხარისხით, ანუ პარამეტრი იყოს თავისუფლების ხარისხი და შესაბამისად ვიპოვოთ უცნობი r პარამეტრის შეფასება მომენტთა მეთოდით და შევისწავლოთ მისი გადაუადგილებლობა. როგორც ვიცით, x კვადრატს ერთ თავისუფლების ხარისხით აქვს სიმკვრივე 1 გაყოფილი 2 ხარისხად alpha ნახევარი gamma r ნახევარი
x-ხარისხად 1 ნახევარს მინუს 1, x-ხარისხად მინუს x ნახევარი x მეტია, უნდა და 0 სხვაგან. ეხლა თუ დავწერთ მათ ლოდის მუდმივებს გავიტან, დაგვიჭდება ეს და აქ თუ გამოვიყენებთ ჩვენ ცვლადთა გარდაქმნას, რომ დავიყვანოთ გამა ფუნქციაზე, ხო, ესეთი ცვლადთა გარდაქმნა რომ გამოვიყენოთ, მაშინ ნახეთ რა დაჭდება ეს გავა, რაც ცვლადზე არ იქნება დამოკიდებული, 0-დან უსასრულამდე უხარისხად 1 ნახევარი, x-ხარისხად მინუს უდევ. ანუ ეს იქნება პრაქტიკულად გამა ფუნქცია 1 ნახევარი პლუს 1, ხო? შესაბამისად, ახლა თუ ჩვენ გამოვიყენებთ გამა ფუნქციის რეკურენტულ თვისებას, ეს იქნება 2-ჯერ 1 ნახევარი არის 1. მაშადამე r უდრის x ხაზიანს. ახლა გადაუადგილებადობის შესწავლაზე რო იყო საუბარი, დავწეროთ ამის მათლოდი, მივიღეთ ეს გადაუადგილებადია. ანუ პრინციპში ნახეთ მომენტთა მეთოდი, გადაუადგილებადობა, ძალდებულობა, აი ამ თვისებებზე, ეს წინაზე თქონდა ჩვენ ამ თვისებების გამოთვლა, აი ამაზე გვაქვს დღეს ჩვენ პრაქტიკული ნაწილი. აბა შეკითხები რა გვაქვს? შეკითხები? კარგი. სიგი ესი დაემატა იმ სიას, რაც შეიძლება ჩვენ გამოცდაზე შეგვდეს. ეხლა რაც შეიძლება შემდეგი ხუთშაბათისთვის ეცადეთ ყველაფერი გაივარჯიშოთ, რაც კი მე პრაქტიკულში მაგ ატვირთული თქვენთვის. ყველაფერს გადახედეთ, იმიტომ რომ ხა მეთლაც რა ცოტა რაღაც დასაფიქრებელი შეიძლება მოვიტანო. ეხლა თეორიული საკითხები იცით. ეს შეთვალეთ, რომ გამზადებული ფულა ჩიბეში. პრაქტიკული ცოტა რაღაცა დასათვლელი და რაღაცა ისეთი გექნება. რა თქმა უნდა, არ იქნება აქ არემეირი ესა ლაბორატორიულის ნაწილი. მხოლოდ იქნება თეორიული საკითხები და პრაქტიკული საკითხები. ბატონო პეტრე, მე მაინტერესებს რაღაც თეორიულთან დაკავშირებით. დიახ, კითხე. ბატონმა ელისბარმა 15 საკითხი ჩაგვაწერინა და ანუ ეს დღეს რაც გითხარით, ეს ვარიანტი იქნება თუ? კი, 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 აი იგივე უბრალოდ ის რაც მეორდებოდა, მე არ მითქვია მე. კარგით, მადლობა. ხო იცით, რომ ამ საკითხებს ბატონი ელისბარი ჩემს გარეშე მაინც არაფერს არ გააკეთებს იქ და მე ყოველთვის ვარ ამ შემთხვევაში სანდო წყარო. კარგი, ეხა აღვრიცხოთ, ხო ისეა, ჯავახიშვილის ხმა გამაგონა ეს. სად არის ნიკოლოს? აი რომ გაგიბრაზდები, მერე დაიწყებ. აი მიკროფონი არ მუშაობდა და ის და ეს. ჯავახიშვილი? კარგი, მოდი ეხა აღვრიცხოთ ბავშვებო. მე ამოვიკითხავ გვარებს, ხო? უბრალოდ ვინც ესწრები. ფაშაევა ზვეიდა, თოდუა თამრი, ახმედოვა ზოხრა, გაგუა ნინო, ჯავახიშვილი დაუწერ არას. ჯავახიშვილი, შემდეგ გაჯიევა. ცხაკაია.
ეცაზე. ბერუაშვილი კონგაძე. Galogre. Zuzumie. Ceaparovi. Aivazașvili. Iliaevi. Ateți poate. Sari Puti. 11, 14, 16, 3, 6, 10. E, ყველანი აგრიცხეთ. Კარგი, ესე იგი, მაშინ დღეს თავისუფალი ხარ, იცით რა უნდა გააკეთო, დაიწყებ მზადება, შემდეგ ქუჩაბა დანარჩენ ნაწილს გეტყვით. Ერთი კითხვა მაქვს. E-learning-ი ბატონო e-learning-ზე იქნება გამოსა? Არა, რა არის გიგა იცი? ბატონ ელიზბარს არ უნდა e-learning-ზე რო იყოს და Zoom-ში უნდა და mail-ზე გადმოგზავნა და ვინაიდან ის არის ამ საგნის წამყვანი პროფესორი, ამიტომ ეს მისი გადასაწყვეტია. კარგი. ნახვამდის. ნახვამდის. Უკაცრავად, მე მაინტერესებს. Ერთ დღეს ორი გამოცდა რო გვაქვს, მაგაზე შეიძლება რამე? Და რამდენი რა და რა გაქვთ? აღარ მაქვს ზუსტად, მაგრამ თქვენი თქვენი რო გვაქვს 9-დან 11-მდე, მე მაქვს 1-დან 3-მდე. დაახლოებით ეგეთი დამთხოვებია. ანუ რადგან ლექციები გამოცდა გაქვს, იმასე უნდა შევთანხმოთ. ანუ რადგან ლექციების დროს ტარდება ეს გამოცდები, ეგრე მოხდა ორ დღეს. ხო. 20-ში და 21-ში. ხო, მაგრამ ახლა რა უშავს ერთად თქვენ ნახეთ ხო არა გაქვთ ეს აუდიტორიაში რაღაცა სახში ფართ კომფორტულად კომპიუტერთან და ასე შემდეგ მე მგონი პრობლემა არ უნდა იყოს თუ რაღაცა ფიქრობთ რომ პრობლემა ამას მაშინ უნდა მიმართოთ ომარ პორტოშიოს. კარგი დღესები. კარგი.